მოყრიანობაში მე ვფიქრობ რომ თავარია არა ის თუ საცხოვრობ, არამედ ის რომ შენ არ კარგავ კავშირს სამშობლოსთან და არ კარგავ შენ თავის თავადობას ჩვენი ჩვენ კულტურასთან ხარ დაკავშირებული და აი ის რასაც დღეს ჩაეყარა საფუძველი მე როგორც მესმის პირველი წელია დღეს და წელს ამ ფესტივალის და გახდება ტრადიციული ყოველწლიური არის ძალიან მნიშვნელოვანი სწორედ ამისათვის რომ აქ კერძოდ ამერიკის შეერთებულ შტატებში მცხოვრებმა ჩვენმა თანამოქალაქეებმა შეიძინონ ის საშუალება რითიც ეზიარებიან კულტურას და ჩვენი განუმეორებელი სამშობლოს სიყვარულს კიდე უფრო განიმტკიცებენ. დიდი მადლობა პირველ რიგში რომ აი ასეთი მშვენიერი საღამო მოგვიწყვეთ, ეს სიურპრიზი. და ალბათ ყველა ბიზნესმენის ჩემი სახით ამერიკაში სურვილიც არის და დიდი მონდომება იქნება რომ აი ეს უნიკალური ჩანასახი რა ჩვენ დღეს ვიხილეთ, გაგრძელდეს მუდამ და მრავალჟამიერ ამერიკაში. კიდევ ერთხელ უხდი მადლობას გალბატონო და მგო თქვენ და ყველა ამ ადამიანებს ვის აქ მოგვიწყვეთ ამ შენიერი სიურპრიზი. დიდი მადლობა. ძალიან ლამაზი და მნიშვნელოვანი დღეა მიუხედავად ჩვენი დიასპორის დიდი ისტორიისა, უკანასკნელი რამოდენიმე წელი ძალიან აქტიური იყო და დღევანდელი დღეც ფაქტი რომ ნიუ-იორკ ასემბლიმ ჩვენი მანდილოსნები დააჯილდოვა აბსოლუტურად დამსახურებული იყო. იმეც ვიქონიებთ რომ дискриминация შეიძლება და ალბათ მამაკაცებსაც ქალბატონო მიხედავთ ძალიან დიდი ძალიან ლამაზი დღეა და დიდი სიყვარულით ჩვენს მივილოცოთ ყველა მადლობას დღეს მე მინდა ვთქვა რომ თუ ჩვენ ერთად ვიქნებით მამაკაცებსაც მოგერევით მადლობა შეგებე